აბა, როგორი დასაწყისი იყო, ა? ბიჭებს დიდი დატვირთვა ჰქონდათ და ამშობა ახალწლებზე. ძველ ახალწელსაც არ გაჩერდებიან ზუსტად, ვიცი ამათი ამბავი? ამიტომ რაც შემიძლია შრომას ვუმსუბუქებ და ასე. მათი შესავლის გარეშე დავიწყე გადაცემა, თუმცა მე მგონი რომ სტუდია თელას ამ შვენიერი გოგონებთან ერთად მადლობა მათ ასეთი კარგი მოგებს. მადლობა გოგონებო. გოგონებს მადლობა. და გიორგი გაჩეჩილაძეს მათ ხელმძღვანელს. მე კი მიუხედავად იმისა რომ ქსოვილებისა არ იყოს მეც კარგი გადაღრილი ვარ, მაგრამ მაინც დიდი შემართებით და სიხარულით გეტყვით იმას რომ ეთერშია პაატა გულიაშვილის შოუ და ჩემ შოუში დოლგარმოზე უკრავს და წინა საჯელ ახალწო ქეიფის განწყობაზე გვაყენებს ქსოვილები და გიორგი შოშიტაშვილი. დიდი მადლობა ბიჭებო, კიდევ ერთხელ სალამი, გილოცავთ ახალ წელს და ესწარით მრავალს, ჯანმრთელები, ბედნიერები და თქვენ ორნი ჩაბერვის ხასიათზე გამყოფოთ ღმერთმა სულ. თქვენ კი დაკადული გაციგარმონის ხასიათზე. აპლოდისმენტები ჩვენ ბიჭებს. აქვე იმასაც შეგახსენებთ, რომ წელსაც ჩემს გადაცემას წარმოგიდგენთ. სამშენებლო კომპანია ელიტ ბილდინგ კომპანი, რომელიც პირველად თელავში მასშტაბურ თანამედროვე და ეკოეფექტურ საცხოვრებელ კომპლექსს აშენებს. პანორამა თელავი. ახლა ეს რეალობაა და აქ ყველაფერია შენი მშვიდი ცხოვრებისთვის. დიდი მადლობა მათ ჩვენი თანადგომისთვის. საქართველოში ახალი წელი და შობა გქონდა თბილი, მზიანი, მშრალი და რაღაცნაირი სუბტროპიკული. მაგრამ ძველი ახალი წლის წინა დღეები დაგვიდგა კარგი თოვლიანი, ყინვიანი და აი ამ პერიოდს რომ შეეფერება ზუსტად ისეთი. თბილისში თოვლის მოსვლა და მარილის დაყრახომ ერთია. არ გაგახარებენ მოკლედ. გავიგე, მესმის რომ ეს მძღოლების უსაფრთხოების გამოკეთება, მაგრამ აბა ბავშვებს კითხე ერთი. ციგაობა უნდა ამ кай ხალხს, მაო, ციგაობა. რომ მიადგები და უდნობთ ესე სად არის? მერიამ თბილისში 160 ტონა მარილი დაყარა პირველივე თოვლიან ღამეს. ნათქვამია, ფუთი მარილი უნდა გქონდეს ნაჭამი ადამიანთან ერთად, რომ გაიგო რა კაციაო და არ დაგვაფშვნა თავზე მერიამ 1000 ფუთი მარილი პირველივე ღამეს, ა? მოდი და ნუ ენდობი ახლა ესეც, ა? იძულებულს ხვდიან, რომ ვენდოთ. რა წესია ახლა ეს, ა? როგორც უკვე ვთქვი, თოვლის მოსვლა განსაკუთრებით გაუხარდეთ ბავშვებს და პანდას. ესე იგი, ბავშვების სიხარულის ვიდეო ვერ ვიშოვე და პანდას სიხარულს გაჩერებთ ახლა. ნახოთ ვიდეო. ამ პანდას თუ აქვს უფლება იგორაოს თოვლში და ბედნიერი იყოს, ჩვენ რა დავაშავეთ, ა? თან გონი მთლად ფხიზელიც არ უნდა იყოს ეს. აბა კარგად დააკვირდით. გონი რაღაცის გასაღები აქვს და კარგული. იმდენი დალია. აი, დააკვირდით ეძებს. და ბოლოს თავში წაიშინა თათები. საწავიღე მაგის დეტავატირეო, ა? ნახეთ, ნახეთ რა დღეშია. ამ ახალი წლის დღეებში პანდას გარდა გასაღები სხვამაც ბევრმა დაკარგა. ზოგმარ ისი და ზოგმარ ისი. აი მაგალითად ნახოთ ეს ფოტო. სანტა კლაუსი დამთრალა, დაუკარგავს ხურჯინი და მარხილის გასაღები. მე გახსენებია რომ საჩუქრები აქვს დასარიგებლები, გაუტეხავს ეს სათამაშოების აპარატი, ამოუკრეფია სათამაშოები და ესენი დაურიგებია ბავშვებისთვის და ვისაც არ ეყო, იმათ თურმე ამავე აპარატიდან მოპარული კინის ლარიანებს შუქნიდათ და მაგ დროს დაუჭებიათ. ძალიან კარგია. რო ვაკვირდები ეს საახალწლო ამბები ამოვიდა ყელში და დავამთავროთ რა. არ არის დრო რომ დავამთავროთ. კი ბატონო, პირობას ვიძლევი რომ 2023 წლის დეკემბრის ბოლო ხუთშაბათის გადაცემამდე ახალ წელზე ერთი ამბავიც არ მექნება. გადავდივართ ნორმალურ, ფხიზელ და ადეკვატურ რეჟიმზე. მოკლედ, პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ გუშინ სტუმრად გახდით რუსთავის ქალთა მეხუთე კოლონიაში დიახ, სადაც ქალმა პატიბრებმა კონცერტი გამართეს. ჩემთვის ყველაზე საინტერესო რაც იყო, გიო,
შეასრულეს. აპლოდისმენტები. ჩვენი ძმობი სიმღერა, ძმობი სიმღერა. ძალიან კარგი და სასიამოვნო იყო. მადლობა ამისთვის ჩვენს პენიტენციურ სისტემას. მადლობა ქალპატიმრებს. Და რა თქმა უნდა, თავისუფლებას უსურებ მათ და ოჯახში დაბრუნებას. როგორც ამბობენ, წერეთლის გამზირის რეაბილიტაციაზე გამოცხადებული ტენდერები სამწუხაროდ არ შედგა. დააგჩა გამზირის საცობების გარეშე არც ბასლაინი, არც ყველა ნაბიჯზე შუქნიშნები, რა წესია? რა არის ახლა ეს, ა? Რა უსამართლობა იქნება? მე დიდუბელი ვარ და უბანში მინდა საცობები მქონდეს. ვაკეშივია რომ მაგის გულისთვის? მარილს მაინც ნუყით, მაგობანში არ შეიძლება რომ ცოტა დასაცობდეს? ნიტი არიან დიდუბელები ვაკელებზე ნაკლები, გამიხსენით ერთი. კარგი, გადავიდეთ კარგ ამბებზეც. თურმე ეს ძალიან მაგარი ინფორმაციაა ბიჭებო. სოფი ლორენს ქართველი სარძლო ყოლია. Ну, ეხლა ამას ტაში ჭირდება აუცილებლად. არ მიკვირს სოფი ლორენი ისე გვიყვარს ქართველებს, რომ სხვა რომ ვერაფერი მოუხერხეთ თავის დროზე. ახლა დავიმოყურეთ მაინც. უფრო შინაურული ნათქვამი რომ გამოვიდეთ, ასეთ შეიძლება ითქვას, სოფი ლორენი ქართველების დედამთილი გახდა. თან წარმოიდგინე, დაკაპიცებული ფქვილიანი ხელები სოფის. ა, როგორია? თან ეს იტალიელები ხომ გგვანან ტემპერამენტით. ხო და ასე უთქვამს ქალბატონ სოფიკოს. მე ღენაცვალეო, ჩემი ბიჭი სულ ლაზანიაზე და ყველთან სპაგეტიზე მყავს გაზრდილი და საცივი და ნიგვზიანი მხალეულობით ნუ გაუნადგურებთ ქართველები ახლა ბავშვს ნაღვლის ბუშტზე. და კიდევ ერთი კარგი ამბავი იმის გარდა რომ სოფიკო ქართველების დედამთილი გახდა 1000-ზე მეტ დღიანი იზოლაციის შემდეგ ჩინეთის ბაზარი იხსნება. ისე რა მომენატრაკ აი ჩინური 6 ლარიანი ბოტასები. აუ, ფეხი დახია გადაანდო. ა? და კაი ეს დინამიკები რო უნათებს გვერდები, ეგეთი მაგნიტაფონი. მაგრამ აღარ იქნება ალბათ ეგეთი იაფიფასები. ყველა და ყველაფერი ვითარდება. მათ შორის ჩინეთის. აი მაგალითად, ცნობილი ჯორჯ სოროსი მილიარდების პატრონი თურმე თავის დროზე, ახალგაზრდობაში მიმტანად მუშაობდა. წარმოგიდგენიათ? ნეტა რა მიქონდა და მოქონდა ამისთან აფრაფირებს შოა. მოიტა და მეც ავირებ, მე ერთ გზას მაინც გავაკეთებ რაღაცას. სოროსი ახსენე და ილონ მასკი ხელში დაიჭირეო, ნათქვამია, ილონ მასკი გახდა პირველი ადამიანი, რომელმაც ერთ წელიწადში 200 მილიარდი დაკარგა. ეხა მართალია თვითონ არაფერი არ გაუგია, მაგრამ ხალხს შენ გამოაპარებ რამე ეს. მოკლედ, სოროსი თუ მიმტანობით იწყებდა, ილონ მასკს მიმტანობით მოუწევს დამთავრება. როგორც ვაწყო. აი ასე თუ გაგძლება. ახლა ფორბსის ყდაზე კი არა, ასავალ დასავალის ბოლო გვერდზე მოხდება ასე თუ გააგრძელა. ერთმა კაცმა დაკარგა ამდენი ფული, რომ ჩვენს ქვეყანას და კიდევ ბარე ორ ჩვენს მეზობელს ფეხზე დააყენებდა და ანუ აი რის თქმა მინდა, რა გამოვიდა? ილონ მასკმა დაკარგა საქართველოს განვითარების პერსპექტივა? ეგ ყოფილა ძმაო, საქართველოს მტერი. არელევა ამ ჩვენს ქვეყანას ჭირი რა, აი გადავირევი. აი ჯალალედინი, მურვანყრუ, ჩინგისხანი, შაჰაბაზი, პუტინი, ილონ მასკი. ვიღათ კაცო თქვენ რა გინათ, რას გვერდში? თავი დაგვანებეთ რა. შეგვარგეთ რა, ჩვენთვის ვართ კეიფი, დროსტარება და სიმღერა გვიყვას. და გვაცადეთ ბატონო, გვაცადეთ. მოგვეცით საშუალება რომ ამ მიმართულებით განვითარებაზე ვიფიქროთ. აი მაგალითად, ბიჭებო, ყურადღებით. ყირგიზეთში ისე აქვთ აწყობილი ცხოვრება, რომ სხვა რო ვერაფერი მოიფიქრეს, მომღერლებს ფონოგრამაზე სიმღერა აუგზავნეს. რა ვიცი, გადასარევი ამბავია. ახლა უკვე ღირს ყირგიზეთში მირბეკ ატამბეგოვისა და ალმას შადაევის ლაივებზე ჩასვლა. დავიკეთე.
ეხა ნურმატ სადიროვი კი მაქვს მოსმენილი ცოცხალში, მაგრამ კაი მწრალები ვიყავით და კარგად ვერ აღვიქვი. მაღაზე წავალთ, არ არის პრობლემა. წამოხვალ თქვენც ხო? მოკლედ მე და ქსოვრელები მოვდივართ. ოღონდ ჯერ გადაცემა უნდა გავაგრძელოთ. ერთი მაგარი ამბავი უნდა გითხრათ. თემო შენ გასაგონათ და დაფიქრდი ახლა, ვინ ერგავთ ამ თმას თუ არ ვინ ერგავთ ამ თვეს? Ну, ამ წელს მაინც. მეცნიერებმა სიმელოტე ტკბილი საკვების მიღებას დაუკავშირეს. ბიჭებო, თქვენთან მარტო ერთს უყარს ტკბილი, დავიჯერო? იყარს ტკბილი. ე? ტკბილში გადის ხალადეც, ხო? კარგი ბატონო, ტკბილეული რომ არ მიყარს, ხო მეტყობა? ა? კაცითელზე რო არ გაზრდილი. ჰეალაინი კი მყავს აქ სპონსორად, მაგრამ არ დამჭირებია მაგათი დახმარება და ნურც დამაჭიროს ღმერთმა. ცოტა ხდით კიდე. ისევ ჩვენ თემოს მივხედოთ. მადლობა კლარნეტის, ა შეგიძლია თქვა? მადლობა კლარნეტით. აბა მიდი გააკეთე. სპასიბა იყო. მადლობა. ეთქი კიდე გააკეთე. აბა მიდი. აჰა, მადლობთ თქვენიერი. მოკლედ თქვენზია ჩემო ჰეალაინო ამის კოჩორი. ხოლო მათ, ვინც კიტრითა და ლიმონადით გაქვთ ნარბენი მთელი ბავშობა ნათესავების ქორწილებში, შეგახსენებთ რომ ჩემი გადაცემის სპონსორია თმის გადანერგვის ლიდერი კლინიკა ჰეალაინი ენდეთ მხოლოდ დროში გამოცდილ პროფესიონალებს. ხოლო ჩემ შოუში დონ გარმონზე უკრავს და წინა საძველა ხალხო კეიფის განწყობაზე გვაყენებს ქსოვრელები და გიორგი შოშიტაშვილი. მადლობა ბიჭებს, ახლა კი რაღაც თქმა უნდა მიხოძიასაც შევძახოთ, როგორა რა შრება და რას მოგვიყვება დღეს. აბა მივცხეთ ერთი.